სამხრეთ აფრიკისები მოუთმენლად ელიან ფეგბურჩის საფეხბურთო ჩემპიონატის დაწყებას, რომელსაც პირველად უმასპინძლებს აფრიკის კონტინენტი. სამხრეთ აფრიკის სტადიონებზე მსოფლიო ჩემპიონატის 64 შეხვედრა ჩატარდება. სამხრეთ აფრიკის მთავრობამ დაახლოებით 2 მილიარდი დოლარი დახარჯა ხუთი ახალი სტადიონის აშენებლად. ერთ-ერთი მათგანი ქალაქ დურბანშია, რომელიც 70000 გულშემატკივრისთვის არის გათვალისწინებული. დურბანის სტადიონი საზეიმოდ გაიღმას სამხრეთ აფრიკა-ზიმბაბეს ამხანაგური შეხვედით. როგორც ფეგბურტის გულშემატკივარი კოსინგი დივინინგტონი ამბობს, ეს სტადიონი მშენირად გამოიყურება 2010 წლესთვის. აფრიკის სტადიონზე მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატის 7 თამაში გამართებოდა. სტადიონის თაღი 16 მეტრი სიმაღლისაა. სახურავზე ახლვა სპეციალური ლიფტი საშუალებით შეიძლება საიდანაც კალაკის და ინდოტის ოკეანის ხედები იშლება. კეიპტაუნის ახალი სტადიონით 70000 გულშემატკივარს იტევს. ის ართი მხრივ რობენის კუნძულზე მდებარე აპარტეიდის დროინდელი სატუსაყოს ეсаწويرება, მეორე მხრივ კი ساحلგანკულ თეიბლ მაუნტს გაყურებს. ახალი სტადიონები აშენდა სამხრეთ აფრიკის პატარა ქალაქებშიც, მათ შორის პოლოკვეინსა და ნელსფროიტში. მანამდე არსებულ ხუთ სტადიონს კი საფუძვლიანი რეკონსტრუქცია ჩაუტარდა. 2010 წლის მსოფლიო საფეხბურთო ჩემპიონატის გამამწვევი თამაშები იოჰანესბურგის სოკერსიტის 90-იათი კაციან სტადიონზე გამართება, რომელიც ქალაქის გარემოდან სოუვეტაში მდებარეობს. ამ სტადიონზე 8 შეხვედრა ჩატარდება, მათ შორის მსოფლიო ჩემპიონატის გახსნის და ფინალური თამაშები. სამხრეთ აფრიკის სტადიონები ארгенინის ეროვნული გუნდის წვლემა დიეგო მარადონა მოინახულა, რომელიც აღთოვანებული დარჩა მათი გმOREA. სტადიონს ძალზედ მნიშვნელობა აქვს. ეს არაჩვეულებრივი სტადიონია, რომელიც გავსი არც თუ ისე მეორია მსოფლიოში. სამხრეთ აფრიკელები ამაყობენ თავიანთი ახალი სტადიონებით და ამავე დროს ელიანრო ფეგბურტის ჩემპიონატზე ჩმოსული უამრავი ტურისტი მათ შორის ქვეყანასაც დიდი ინტერესით დაათვალიერებს. რა გეგეშიძე ამერიკის ხმა ვაშინგტონი